გვერდი 26-ე. რომელი ვოლტმეტრის ჩვენება უფრო ზუსტი, რომელსაც დანაყოფის ფასი მეტი აქვს თუ რომელსაც დანაყოფის ფასი ნაკლები აქვს. დანაყოფის ფასი ნიშნავს, რომ თქვათ ერთი დანაყოფზე ფი რამდენ ვოლტს შეესაბამება. ხოლო ცხადია, რაც უფრო ნაკლებია დანაყოფის ფასი, ესე იგი მით უფრო ზუსტი არის შესაბამისი ძაბვა გაზომილი. მეორე ამოცანა. იპოვეთ ძაბვა ნატურის ბოლოებზე თუ მასში 24 კულონი მუხტის გავლაზე ელექტრული ველი 2400 ჯოულ მუშაობას ასრულებს. ეს იგი მეორე ამოცანა. ეს იგი მუხტი Q არის 24 კულონი და შესაბამისი ველის მიერ შესრულებული მუშაობა 2400 ჯოული არის. უნდა ვიპოვოთ ძაბვა ნატურის ბოლოებზე. უარი კითხვის ნიშანი. ველის მიერ შესრულებული მუშაობა მოიცემა ფორმულით A არის QU. აქედან U იქნება A შეფარდებული Q-ზე. მესამე ამოცანა. განსაზღვრეთ ნატურაში 15 კულონი მუხტის გავლაზე ელექტრული ველის მიერ შესრულებული მუშაობა თუ ნატურის ბოლოებზე ძაბვა 120 ვოლტია. ეს იგი ძაბვა არის 120 ვოლტი. მუხტი, რომელიც გადატანა მოხდა, არის ესე იგი 15 კულონი და უნდა გავიგოთ ველის მიერ შესრულებული მუშაობა. ფორმულა იგივე არის, A არის Q გამრავლებული U-ზე და გადავამრავლებთ და მივიღებთ. მეოთხე ამოცანა. პარალელურად შეერთებული ნატურებიდან პირველში 4-ჯერ მეტმა მუხტმა გაიარა, ვიდრე მეორეში. რომელ ნატურაში შესრულდა მუხტის გადატანაზე ელექტრულმა ველმა მეტი მუშაობა და რამდენჯერ. ეს იგი Q პირველი არის ეს იგი 4-ჯერ Q მეორე. პარალელურად რადგან არიან შეერთებული ნატურები, მათი ძაბვები ერთნაირი არის, U1 უდრის U2-ს და გვეკითხებიან A1-ის A2-თან შეფარდებას, როგორი არის. აქ პარალელური შეერთება არის ნატურების, დავხატავ. ესე იგი, რადგან პარალელურად არიან შეერთებული, ამიტომ ესე იგი ძაბვა ერთნაირი არის. ხო, ესე იგი A პირველი ეს არის Q პირველი გამრავლებული U-ზე, A მეორე არის Q მეორე გამრავლებული U-ზე, გავყოთ ერთმანეთზე, U-ები შეიკვეცება და ეს A პირველი A2-თან ტოლი იქნება Q პირველი Q2-თან. Q პირველი არის 4-ჯერ Q2 Q2-ზე, ესენი გაიკვეცება და გამოვიდა 4. მეხუთე ამოცანა. რისი ტოლია ვოლტმეტრის ჩვენება თუ ის მიერთებულია ნატურასთან, რომელშიც 12 კულონი მუხტის გავლაზე ელექტრული ველი 2600 ჯოულ მუშაობას ასრულებს. იგივე ვარიანტია ესე იგი აქა. ესე იგი Q არის 12 კულონი, მუშაობა A არის 2640 ჯოული და რისი ტოლი არის ძაბვა, რომელსაც ვოლტმეტრი უჩვენებს. ძაბვა იქნება A შეფარდებული Q-ზე. მეექვსე ამოცანა. 400 მიკროფარადა ტევადობის კონდენსატორის მუხტი 6 კულონია. რისი ტოლი იქნება ვოლტმეტრის ჩვენება, თუ მას კონდენსატორს შემონაფენებს შევუერთებთ. C ტევადობა არის 400 მიკროფარადა, ეს არის 400 10-6 ხარისხად ფარადა. მუხტი კონდენსატორის Q არის 6 კულონი და რისი ტოლი იქნება ძაბვა. Q ვიცით არის C გამრავლებული U-ზე, აქედან U იქნება Q გაყოფილი C-ზე. მეშვიდე ამოცანა. პარალელურად შეერთებული ნატურებიდან
პირველში 3.5-ჯერ მეტი დენი გადის ვიდრე მეორეში. რამდენ ხანში მოიხმარს მეორე ნატურა იმ ენერგიას, რასაც პირველი ნატურა 1 დღე-ღამის განმავლობაში. ესე იგი აქ მოცემულია, რომ ტე პირველი უდრის, ესე იგი ტე მეორეს, ესე იგი დროები ერთი და იგივე არის. პარალელურად არის შეერთებული, ესე იგი I პირველი არის 3.5 I მეორე, ესე იგი პირველ ნატურაში 3.5-ჯერ მეტი დენი გაივლის, რადგან პარალელურად არის შეერთებული ძაბვები, მათი ერთმანეთის ტოლი იქნება და რამდენ ხანში მოიხმარს მეორე ნატურა იმ ენერგიას, ვიდრე პირველი ნატურა 1 დღე-ღამის განმავლობაში. არა, პირობა ტე პირველი არის მოცემული 1 დღე-ღამე. ესე იგი ტე პირველი ყოფილა დღე-ღამეში, ესე იგი 24 საათი არის, ხო? ეს არის 24 საათში არის 60 წუთი, წუთში არის 60 წამი. ესე იგი ეს ამდენი წამი იქნება. და ზუსტად გვეკითხებიან, რამდენ დროში მოიხმარს იგივე ენერგიას მეორე ნატურა, რასაც მოიხმარს პირველი ნატურა. მოდით ვნახოთ პირველი ნატურას მიერ მოხმარებული ენერგია. ეს იქნება შესაბამისი ველის მიერ შესრულებული მუშაობა. ეს იქნება Q პირველი გამრავლებული U-ზე, Q პირველი არის I პირველი გამრავლებული T-ზე გამრავლებული U-ზე. ეხლა მეორესთვის დავწეროთ, იქნება Q მეორე გამრავლებული U-ზე. რატო დავწერე ერთ და იგივე ძაბვა? იმიტომ რომ პარალელურად არიან შეერთებული. I მეორე, ეს იყო T პირველი, T მეორე U-ზე. ხო, ჩვენ გვითხრეს, რომ ენერგიები მოხმარებული ერთნაირი არის. ეს ნიშნავს, რომ A1 უდრის A2-ს. A1 უდრის A2-ს. ამიტომ დაიწერება I პირველი, T პირველი U-ზე უდრის I მეორე, T მეორე, იგივე U-ზე. U-ები გაიკვეცება და T2 იქნება I1, T1 შეფარდებული I2-ზე. ხოლო I1 არის 3.5 I2, ესე იგი 3.5 I2 T1 შეფარდებული I2-ზე. ესენი გაიკვეცება და T2 გამოვა 3.5 T1. 3.5 T პირველი არის 24 საათი, ხო? 24 საათზე. ეს შეგიძლიათ ესე იგი ეს არის დღე-ღამე, ესე იგი გამოვა 3.5 დღე-ღამე. მერვე ამოცანა. მიმდევრობით შეერთებული ნატურებიდან ერთსა და იმავე დროში ელექტრული ველი მეორე ნატურაში 5-ჯერ მეტ მუშაობას ასრულებს ვიდრე პირველი. რისი ტოლია მეორე ნატურასთან მიერთებული ვოლტმეტრის ჩვენება, თუ პირველი ნატურასთან მიერთებული ვოლტმეტრი 9 ვოლტს აჩვენებს. დავხედოთ სქემა, ესე იგი ეს პირველი ნატურა არის, მეორე ნატურა არის, მიმდევრობით არიან შეერთებული ეგენი. პირველთან არის შეერთებული ვოლტმეტრი V1 და რა გვაქვს მოცემული, ისე იგი რომ რადგან მიმდევრობით არიან მიერთებული, გასული დენები იქნება ერთნაირი. მუშაობა, რომელსაც სასრულებს პირველი ნატურა 5-ჯერ მეტ მუშაობას ასრულებს. ესე იგი A პირველი არის 5-ჯერ A მეორე. ჩვენ გვაქვს მოცემული U პირველი, რომელიც არის 9 ვოლტი და რისი ტოლი იქნება U მეორეო. ეხლა პირველ ნატურაში მოხმარებული ენერგია შეიძლება ვიპოვოთ ფორმულით. I პირველი T გამრავლებული U პირველზე. მეორეში A მეორე იქნება I მეორე იგივე T U2. გავყოთ ერთმანეთზე, ესე იგი A პირველი A მეორეზე, ეს არის I პირველი T U პირველი I მეორე T U2.
ესე იგი ეს ტეები გაიკვეცება, დენები ერთნაირია, რადგან მიმდევრობით არიან მიერთებული, ამიტომ ეს იქნება უპირველი უმეორესთან. ახლა A პირველი არის 5-ჯერ A2, ესე იგი 5-ჯერ A2 შეფარდებული A2-თან იქნება U1 U2-ზე. აქედან 5 U2 უდრის U1-ს, ესე იგი U2 იქნება უპირველის მეხუთედი. ეს არის პასუხი. ეხლა მე-9 ამოცანა. განსაზღვრეთ ამპერმეტრის ჩვენება სურათი 46 თუ ნატურაში მუხტის გადატანაზე ელექტრული ველი 1 წუთის განმავლობაში 600 ჯოულ მუშაობას ასრულებს. ვოლტმეტრის ჩვენება კი 20 ვოლტი არის. სურათი არის ესეთი, თქვა, აქ არის ნატურა, მასთან არის ვოლტმეტრი მიერთებული. მერე ამ სისტემასთან ამპერმეტრი არის მიერთებული. აქ არის მოცემული, რომ T თუ არის, თქვა, 1 წუთი, შესრულებული მუშაობა დენის მიერ ეს არის 600 ჯოული და ვოლტმეტრის ჩვენება U1 არის 20 ვოლტი. და ამპერმეტრის ჩვენება, ამპერმეტრი დენს გვიჩვენებს. ჩავწეროთ ფორმულა არის I U-ზე გამრავლებული T-ზე. ასე რომ I იქნება A შეფარდებული U-ზე და T-ზე. აი აქედან ვიპოვით ჩვენ ამპერმეტრის ჩვენებას. მე-10 ამოცანა. განსაზღვრეთ ვოლტმეტრის ჩვენება თუ ნატურაში მუხტის გადატანაზე ელექტრული ველი 40 წამის განმავლობაში 1600 ჯოულ მუშაობას ასრულებს. ამპერმეტრის ჩვენება კი 1,5 ამპერია. აქ სქემა არის, ახლა მსგავსი სქემა არის რა, ესე იგი. აქ არის ნატურა, ვოლტმეტრი მიერთებული და აი სიტუაცია ესეთი არის. ესე იგი, ახლა აქ ამპერმეტრის ჩვენება I არის 1,5 ამპერი. შესრულებული მუშაობა A არის 1620 ჯოული და დრო არის, ესე იგი, 40 წამი. გვაინტერესებს ძაბვას, რომელსაც გვიჩვენებს ვოლტმეტრი. ისევ ამ ფორმულით A იქნება I-U-T, აქედან U იქნება A შეფარდებული I-T-ზე. 32 გვერდი. მართებულია თუ არა მტკიცება, რომ გამტარობა პირდაპირ პროპორციულია გამტარის ბოლოებზე მოდებული ძაბვის და უკვე პროპორციულია მასში გამავალი დენის ძალის. არ არის ეგ სწორი, ესე იგი, იმიტომ რომ გამტარობა დამოკიდებულია გამტარის თვისებებზე. და ის, თქვა, რისგანაა დამზადებული, რა ტემპერატურა აქვს მას, რა ნივთიერებისგან არის დამზადებული და არავითარ შემთხვევაში არ არის დამოკიდებული მის ბოლოებზე მოდებულ ძაბვაზე და მასში გამავალ დენზე. მეორე ამოცანა. როგორ შეიცვლება გამტარში გამავალი დენის ზალა, თუ გამტარის ბოლოებზე ძაბვა 4,5 შევამცირეთ. ესე იგი, აქ გვეკითხებიან, რომ U2 არის უპირველი შეფარდებული 4,5-ზე და როგორ შეიცვლება დენის ზალაო. I2 I1-თან შეფარდება როგორი არისო. აქ იმუშავებს, ესე იგი, თქვა, ომის კანონი შეიძლება გამოვიყენოთ, თქვა, ანდა კავშირი ძაბვასა და დენის ზალას შორის. თუ ამ პირიქით, ესე იგი, მოით ესე დავწეროთ, რომ დენის ზალა არის K გამრავლებული U-ზე. K არის გამტარის თვისებებზე დამოკიდებული. ამიტომ I პირველი არის K U1, I მეორე არის K U2. ასე რომ I2-ის I1-თან შეფარდება იქნება U2-ის U1-თან შეფარდება. ეს არის U1 4,5
u1-ზე ესენი გაიკვეცება და i2 i1-ზე იქნება 1.1/4/500-ზე. ეს იყო მეორე ამოცანა. ახლა მესამე ამოცანა. როგორ უნდა შევცვალოთ გამტარის ბოლოებზე მოდებული ძაბვა, რომ გამტარში გამოვლი დენი 3.14-ჯერ გავზარდოთ. ესე იგი i2 არის 3.14 i1 და გვეკითხებიან u2-თან შეფარდებას. როგორც თქვით, ესე იგი i არის k გამრავლებული u-ზე, ესე იგი i1 არის k გამრავლებული u1-ზე, i2 არის k გამრავლებული u2-ზე. ესე იგი i2-ის შეფარდება i1-თან იქნება u2-ის u1-თან შეფარდება. ეს თუ 3.14 მეასედი i1 არის i1-ზე, ესე იგი u2, ხო? დენი i2 u1-თან. ესე იგი გამოვიდა, რომ u2 არის 3.14 u1, ესე იგი 3.14 უნდა გავზარდოთ. მეოთხე ამოცანა. პარალელურად შეერთებული ორი გამტარიდან პირველში დენის ძალა მეტია ვიდრე მეორეში, რომელი გამტარის გამტარობაა მეტი. ესე იგი, ახლა აქ სიტუაცია გვაქვს ესეთნაირად, რომ პარალელურად არის შეერთებული ორი გამტარი, ესეთნაირად შეიძლება დავხატოთ, ესე იგი ეგენი. ახლა პარალელურად შეერთების დროს ძაბვები ერთნაირი არის, u1 უდრის u2-ს. ამიტომ i1 ეს არის k u i2, k1 u არის ესე იგი k2 u-ზე. რო გავყოთ ერთმანეთზე i1 i2-თან, ეგ იქნება k1 k2-ზე, რომლის გამტარობაც მეტი არის, იქ უფრო მეტი დენი გაივლის. მეხუთე ამოცანა. პარალელურად შეერთებული ორი გამტარიდან ერთსა და იმავე დროში ელექტრული ველმა მეორე გამტარში უფრო მეტი მუშაობა შეასრულა ვიდრე პირველში. რომელ გამტარს აქვს მეტი გამტარობა და პასუხი დაასაბუთეთ. სურათი იგივენაირი არის, ესე იგი თქვათ, ეს არის თქვათ ერთი გამტარი, ეს არის მეორე გამტარი და აქ არის ნათქვამი, რომ მეორე გამტარში უფრო მეტი მუშაობა შესრულდა, ესე იგი A2 მეტი არის A პირველზე. ეხლა აქ ელექტრულმა ველმა მეორე გამტარში უფრო მეტი მუშაობა შეასრულა ვიდრე პირველმა, რომელ გამტარს აქვს მეტი გამტარობაო, ესე იგი. ხო, მოდი ჩავწეროთ, ესე იგი, ეხლა ეგეთი რაღაცა რომ მუშაობა ეს არის i გამრავლებული u-ზე, გამრავლებული t-ზე, ხო? ესე იგი, მეორე მხრივ i ეს არის u უბრალოდ ხო, d-ნი არის k გამრავლებული u-ზე. ესე იგი, ახლა აქედან გამომდინარე, შეიძლება დავწეროთ, რომ a1 არის k1 u კვადრატი t-ზე, A2 არის k2 u კვადრატი t-ზე. თუ A2 მეტი არის A1-ზე, აქ u კვადრატი t-ები ერთნაირი არის, ეს ნიშნავს, რომ k2 მეტი არის k1-ზე. მეექვსე ამოცანა. მიმდევრობით შეერთებული გამტარებიდან მეორე გამტარის წინაღობა უფრო მეტია ვიდრე პირველის. ერთსა და იმავე დროში მოხდის გადატანაზე ელექტრული ველი, რომელ გამტარში შეასრულებს მეტ მუშაობას. ახლა აი ნახეთ, აქ არის მიმდევრობით შეერთებული ორი გამტარი არის. ერთის წინაღობა დავარქვათ R1, მეორეს დავარქვათ R2. მეორე გამტარის წინაღობა მეტი არის ვიდრე პირველის, R2 მეტი არის R1-ზე. ესე იგი,
სად შესრულდება მეტი მუშაობა. ესე იგი, ამ შეიძლება გამოსახოთ ეგეთი ფორმულით. ეს არის i კვადრატი r გამრავლებული t-ზე. ესე იგი, a პირველი იქნება i კვადრატ r1 t-ზე, a მეორე არის i კვადრატი r2 t-ზე. ახლა რადგან d-ნი ორივე გამტარში ერთნაირი იქნება. რადგან r2 მეტი არის r1-ზე, აქედან გამომდინარე a2 მეტი იქნება a1-ზე. მეშვიდე ამოცანა. მიმდევრობით შეერთებული გამტარებიდან პირველთან მიერთებულმა ვოლტმეტრმა აჩვენა 12 ვოლტი. მეორესთან მიერთებულმა კი 18 ვოლტი. რომელი გამტარის წინაღობა მეტი და რამდენჯერ? დავხატოთ ისეთი სურათი. ხო, აქ არის 1 ვოლტმეტრი V1, აქ არის მეორე ვოლტმეტრი V2. ამის წინაღობა აღნიშნოთ R1, ამისი R2. ამათში გასული D-ნი იქნება ერთნაირი. I1 უდრის I2-ს. ეს იგი U1 R1-ზე არის U2 R2-ზე. ესე იგი U1 შეფარდება U2-თან, ეგ იქნება R1 R2-თან. ესე იგი, რომლის ძაბვა მეტი არის, იმის წინაღობაც მეტი იქნება. ესე იგი, თუ R1 მეტია R2-ზე, ეს ნიშნავს, რომ U1 მეტი არის U2-ზე. ამ პირიქით, თუ U1 მეტია U2-ზე, R1 მეტი იქნება R2-ზე. მერვე ამოცანა. 54 სურათზე გამოსახულია ორი გამტარის ვოლტ-ამპერული მახასიათებლები. გამტარის რომლის გამტარობა მეტი და რამდენჯერ. ნახეთ, აქ არის D-ნის ძალის ძაბვაზე დამოკიდებულება. აქ არის D-ნი, აქ არის ძაბვა. D-ნი ეს არის K გამრავლებული U-ზე, სადაც K არის გამტარობა გამტარის. ესე იგი, ახლა აქედან გამომდინარე, რომლის დახრილობა მეტი არის, ესე იგი, იმის K-ც მეტი იქნება. ახლა ეგ რო შევადაროთ ერთმანეთს, რაღაც უნდა მოვძებნოთ რაღაც ისეთი წერტილი, მაგალითად 9 ვოლტზე. აი თქვათ აქ თუ არის 9 ვოლტი, ახეთ აქ 9 ვოლტი თუ არის, აქ არის ესე იგი D-ნის ძალა 9, ამისთვის აი მე სურათიდან ვუყურებ, ესე იგი არის 3. ამიტომ შეგვიძლია ვისარგებლოთ ფორმულით, რომ K ეს არის I გამრავლებული U-ზე, ესე იგი K1 იქნება 9-ზე, ეს არის 1 სტოლი, ესე იგი ეგ იქნება ამპერი გაყოფილი ვოლტზე, ხოლო K2 იქნება 3 გაყოფილი 9-ზე, ანუ 1/13 ამპერი შეფარდებული ვოლტზე. მეცხრე ამოცანა. აი მე აქ შევეცდები დავტიო. დიაგრამაზე გამოსახულია 4 გამტარზე მოდებული ძაბვები და მათში გამავალი D-ნის ძალები, რომელი გამტარის წინაღობაა ყველაზე მეტი. ახლა აქ წინაღობას გვეუბნებიან. წინაღობა და გამტარობა ერთმანეთის შებრუნებული სიდიდეები არის. აი ეს უნდა გვახსოვდეს. ეს კი აქ არის D-ნი, აქ არის ძაბვა მოცემული, ხო? 1, 2, თქვათ 3, 4. აი შეხედეთ, მოდით გავალოთ კოორდინატთა სათავესთან, გავალოთ, ესე იგი, ეს თქვათ სწორედ არ არის, აი ესე არის რაღაც. ესე და ესე, ხო? რომელის დახრილობა მეტი არის, იმის გამტარობა მეტია და წინაღობა შესაბამისად ნაკლებია. მაგალითად, თქვათ, აი პირველ წერტილში K ყველაზე მეტი, იმიტომ რომ ყველაზე მეტად დახრილია, ეს კუთხე ყველაზე დიდი არის აქ. ამიტომ წინაღობა ყველაზე ნაკლები აქ იქნება. აი ამას ყველაზე ნაკლები აქ ისა რა ქვია გამტარობა, ამიტომ წინაღობა ყველაზე მეტი იქნება.
აი ესეთნაირად დავადგენთ მაგას. მეათე ამოცანა. დიაგრამაზე გამოსახულია 4 გამტარზე მოდებული ძაბვები და მასში გამავალი დენის ზალები, რომელ გამტარის წინაღობაა მეტი. აქ პირდაპირ აი რიცხვები შეიძლება ვნახოთ, აი მოდით აი თქვა პირველისთვის რო ვიპოვოთ. პირველისთვის, ესე იგი 1 2 3 4 1 2 3 4 5 6 ესე იგი I1 არის 6, ხოლო ძაბვა U1 არის 3 სტოლი. ეხლა მეორესთვის 1 2 3 4 5 6. I1 არის 6, U2 არის 1 2 3 4 5 6 7 8 9. მესამესთვის გვაქვს ჩვენ ესე იგი I1 არის 2, აქ I1 U1, I2 2, I3 U3. U3 არის 3 სტოლი და მეოთხე წერტილისთვის ჩვენ გვაქვს I4 არის 2, ხოლო U4 არის ისევ 9. ეხლა წინაღობა თუ გვაინტერესებს ერი, ხო? ერი იქნება ძაბვა შეფარდებული დენზე, ესე იგი ერი არის U გაყოფილი I-ზე. რომელსაც მეტი აქვს, ესე იგი შეფარდება, იმის წინაღობა მეტი იქნება. ახლა აქ ჩანს, რომ ყველაზე მეტი იქნება წინაღობა მეოთხეს. მეოთხეს ყველაზე მეტი წინაღობა იქნება. გვერდი 35. გამოთვალეთ დენის ზალა 2.5 ომი წინაღობის გამტარში, თუ მის ბოლოებს შორის ძაბვა 12 ვოლტია. ეს ძაბვა არის მოცემული 12 ვოლტი, ხოლო გამტარში გამავალი დენი არის 2.5 ომი. ესე იგი უნდა გავიგოთ გამტარის წინაღობა. ერი არის კითხვის ნიშანი. ჩვენ ვიცით, რომ დენი ომის კანონის თანახმად არის U შეფარდებული R-ზე. აქედან R იქნება U გაყოფილი I-ზე. ეს იყო პირველი ამოცანა. ეხლა მეორე ამოცანა. რა ძაბვა მოდებული წრედის 50 ომი წინაღობის უბანზე, თუ მასში გამავალი დენის ზალა 2 ამპერია. ესე იგი აქ წინაღობა არის 50 ომი, ხოლო დენი არის 2 ამპერი და რა ძაბვა არის U-ს გვეკითხებიან. ისე ვთქვათ, U არის I გამრავლებული R-ზე, ომის კანონის თანახმად. აქედან გადავამრავლებთ მათ და ვიპოვით. მესამე ამოცანა. ესე ჩამოვყოთ. ეს იყოს მესამე ამოცანა. როგორ შეიძლება წრედის უბანზე გამავალი დენის ზალა, თუ მის ბოლოებზე ძაბვას 5-ჯერ გავზდით, წინაღობას კი უცვლელს დავტოვებთ. ესე იგი დენი არის U გაყოფილი R-ზე, თუ ესე იგი I პირველი არის U პირველი გაყოფილი R-ზე, I მეორე იქნება U მეორე გაყოფილი R-ზე. ასე რომ I1-ის I2-თან შეფარდება იქნება U1-ის U2-თან შეფარდება. ეს კი პირდაპირ პროპორციული არის. ესე იგი თუ ძაბვა რამდენჯერ გავზარდეთ, ესე იგი დენის ზალა იმდენჯერ გაიზრდება, თუ წინაღობა არის უცვლელი. მეოთხე ამოცანა. როგორ შეიძლება წრედის უბანზე გამავალი დენის ზალა, თუ მასზე მოდებულ ძაბვას უცვლელ დავტოვებთ, ხოლო უბნის წინაღობას კი 2-ჯერ გავზრდით. ანალოგიურად I არის U გაყოფილი R-ზე,
ესე იგი i1 არის u გაყოფილი r1-ზე, i2 არის u გაყოფილი r2-ზე. ესე იგი i1-ის i2-თან შეფარდება იქნება პირიქით r2 r1. ესე იგი თუ წინაღობა გაავზარდეთ, მაშინ დენის ზალა შემცირდება და პირიქით თუ წინაღობა შევამცირებთ, დენის ზალა გაიზრდება. მეხუთე ამოცანა. წრედის უბანზე მოდებული ძაბვა გაზარდეს 8-ჯერ. როგორ უნდა შევცვალოთ ამ უბნის წინაღობა, რომ გამოვალი დენის ზალა არ შეიცვალოს. ესე იგი r2 არის 8-ჯერ r1. დენი უცვლელი არის. გვეკითხებიან u2-ის u1-თან შეფარდება როგორი არის. ესე იგი u არის i გამრავლებული r-ზე, ესე იგი u1 არის i r1, u2 არის i r2. ესე იგი თუ გვინდა რომ დენი არ შეიცვალოს, ესე იგი u1-ის u2-თან შეფარდება იქნება r1-ის r2-თან შეფარდება. ესე იგი ეს არის 1 მერვედი. ამიტომ თუ ჩვენ წინაღობა 8-ჯერ გავზარდებთ, ეს ნიშნავს, რომ ძაბვას 8-ჯერ უნდა გავზარდოთ იმისათვის, რომ არ შეიცვალოს დენის ზალა. მეექვსე ამოცანა. როგორ შეიცვლება დენის ზალა წრედის უბანში, თუ მის წინაღობას 10-ჯერ გავზრდით, ხოლო უბანზე მოდებულ ძაბვას 5-ჯერ შევამცირებთ. ჩავწეროთ, რომ r2 არის 10-ჯერ r1, ხოლო u2 u1-ის მეხუთედი. და როგორ შეიცვლებაო დენის ზალაო? i2-ის i1-თან შეფარდება როგორი არისო? i არის u გაყოფილი r-ზე, ომის კანონი, i1 არის u1 r1-ზე, i2 არის u2 შეფარდებული r2-ზე. i2-ის i1-თან შეფარდება იქნება u2 u1-თან r1 r2-ზე. r2 u2 არის u1-ის მეხუთედი, u1 აქ 5 u1, r2 აქ არის 10, უпроსოდ აქ არის r1, აქ არის 10 r1. r1-თან გაიკვეცება, ეს გაიკვეცება და 1/50-ს მივიღებთ. მეშვიდე ამოცანა. r არის u ტოლობიდან გამომდინარე მართებულია თუ არა მტკიცება, რომ თუ გამტარზე მოდებული 3-ჯერ გავზარდეთ, მაშინ მისი წინაღობა 3-ჯერ გაიზრდება. არა, იმიტომ რომ წინაღობა არის გამტარის თვისებებზე დამოკიდებული და ნივთიერების გვარობაზე, ტემპერატურაზე და არავითარ შემთხვევაში არ არის დამოკიდებული მოდებულ ძაბვაზე ან გამოვალ დენზე. მერვე ამოცანა. 59 სურათზე გამოსახული ამპერმეტრი 1 ამპერ დენის ძალას აჩვენებს. ვოლტმეტრი კი 9 ვოლტს. რისი ტოლი უნდა იყოს ვოლტმეტრის ჩვენება, რომ ამპერმეტრმა 5 ამპერი აჩვენოს. აი დავხატოთ ისეთი სურათი. ეს არის წინაღობა, რომელთანაც ვოლტმეტრი არის მიერთებული, ცხადია პარალელურად. ეს არის ამპერმეტრი. აქ რაღაცა დენის წყარო არის შეერთებული. ეხლა აქ წინაღობა უცვლელი არის. ესე იგი აქ არის მოცემული, რომ u1 არის 9 ვოლტი, i1 არის 1 ამპერი. ეხლა თუ i2 იქნება 5 ამპერი, როგორი უნდა იყოს ძაბვა? აქ წინაღობა r არის u გაყოფილი i-ზე, ხო? ესე იგი აქედან r1 არის u1, r1 კი არა, r იქნება u1 გაყოფილი i1-ზე. ხო და იგივე r არის u2 i2-ზე. ამიტომ შეგვიძლია გავუტოლოთ
U1 I1-ზე იქნება U2 I2-ზე, აქედან U2 იქნება I2 I1-ზე გამრავლებული U1-ზე. აი აქედან ვიპოვით ძაბვას. მეცხრე ამოცანა. მე-60 სურათზე გამოსახული გრაფიკების მეშვეობით დაადგინეთ, რომელ გამტარის წინაღობა მეტია და რამდენჯერ. ნუ ხო აქ ანალოგიური სიტუაცია იყო, რაც ადრე იყო ის U-ზე დამოკიდებულება. აქ არის თქვა 1, აგერ მეორე არის, ხო? ეხლა I არის უგაყოფილი R-ზე. ეს იგი ეს ნიშნავს, რომ რაც მეტია წინაღობა, მით ნაკლებია დახრილობა. დახრილობა. ეს ნიშნავს, რომ ეს კუთხე. ვისაც დიდი კუთხე აქვს, იმას წინაღობა პატარა აქვს. ეს იგი ეს თუ პირველი არის, ეს მეორე არის. ეს იგი ჩვენ ხედავთ, რომ R1 ნაკლებია R2-ზე, იმიტომ რომ ამისი კუთხე ალფა 1 მეტი არის ვიდრე ალფა 2. ხო, მე-10 ამოცანა. დიაგრამაზე გამოსახულია 4 გამტარზე მოდებული ძაბვები და მასში გამოვალი შესაბამისი დენის ძალები, რომელი გამტარის წინაღობებია ტოლი. აი დავხატოთ ესე იგი. ეხლა აქ ნახეთ როგორ არის. ისე არის მოცემული, რომ აი ნახეთ აქ მეორე და მე-3 გამტარს ერთნაირი დახრილობა აქვს. აი ეს შევაერთოთ, ესე იგი ეს არის ის ურთან შეფარდება. ამიტომ R2 უდრის R3-ს. ეხლა ამათი სხვა არის ცხადია. ეხლა ნახეთ ამისი ესეთია, ამისი ესეთია განსხვავდება, მაგრამ მეორეს და მე-3-ს ერთნაირი დახრილობა აქვს. ეს ნიშნავს, რომ წინაღობები მათი ერთნაირია.